Specialuri operație bizarele și ori a se ulis gadam za deba da strul da cartel sam hadrobis au leba Europa și America și ertebul state bis specialuri operație bizarele bis armumat gelemba ceautares. Zaule bis gamușobis ceremoniali specialuri operație bizarele bis bazi sams obromoi dan ze gai marta gonizeba sa cartel stavdatus ministri Levan Izoria sa cartel și era gabulizale bis generaluri stabis uprosi da America și ertebul state bis el ci sa cartel și angelie strebonen. Ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვაწარმოებთ საერთო წვრთნებს ამერიკის შეერთებულ შტატების სპეციალურ ოპერაციულ ძალებთან ერთად. ეს რიგით მეხუთე წვრთნებია. Წელს დაგეგმილია მორიგი წვრთნები და ყოველი წვრთნა გვაძლევს სამხედრო მზადყოფნის მაღალ დონეს იმ საფრთხეთან ადაპტირების შესაძლებლობას, რომელიც საფრთხეების წინაშეც ერთობლივად გვევართ და გვაძლევს კარგ საფუძველს იმისთვის, რომ მომავალში ერთობლივად გავაძლიეროთ ჩვენი შეიარაღებული ძალები, განსაკუთრებით სპეციალური ოპერაციული ძალები და ეს თანამშრომლობა იქნება უფრო მაღალ ხარისში აყვანილი, განსაკუთრებით იმ პროგრამით, რომელსაც ვიწყებთ საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამას. სწავლებაში მონაწილე ყველა სამხედრო მოსამსახურეს, როგორც ქართველს, ისევე ამერიკელს, ულოცავთ სწავლების დამთავრებას წარმატებით, უსურვებ ჯანმრთელობას და მტერზე გამარჯვებას.